Зуя ცეცხლაძეს დედამ ბათუმიდან ჩამოაკითხა. როდესაც შვილი პროტესტის წინახაზე ნახა, ვეღარ გაცლო. ჩამოუტანა ის დროშაც, რომელმაც დამოუკიდებელ საქართველოსთან ერთად არაერთ მიტინგი და მსროლობა გაიარა. ამე ველოდები მოვალდი და მოვალდი და მერე რო გამოჩნდა ამ წელს რო ახლა რაც არ უნდა გნად გინდმანქანით, გინდმარშრუტით, გინდვითრუნავით, ვეღარ დამეწევითო. ასე უთხარი мама ჩემსო და გამოგვეპარა. ზუია ცეცხლაძე ბათუმიდან თბილისში შეწამოვიდა რომ ოჯახს არაფერი ეხლა. სახლში რუსული კანონის გამო დიდი დებატები ჰქონდა. დედა ქართული ოცნების მომხრეა. თუმცა შვილის პრინციპულმა არჩევანმა ისინიც რუსული კანონის მოწინააღმდეგე თარიღებში ჩაწერა. მე სხვა პოზიცია აქვს, მართლა სხვა პოზიცია, მაგრამ ის ექნა რომ მის ჭკვაზე გადამიყვანო. დავდექი და ჩამოვედი დროშით. ამეთი წლის ზუია ცეცხლაძე უნივერსიტეტში ირაკლი გობახიძის სტუდენტია. რუსული კანონის დამტკიცების ინიციატორმა პრემიერმა მისი სტუდენტებს ვერ დაარწმუნა, რომ ეს არ არის კანონი, რომელიც ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს აკლავს. თავიდანვე ესეუში მინდოდა ჩაბარება, უბრალოდ სამწუხაროდ აღმოჩნდა ძალიან ოკუპირებულია ესეუცი, მაგრამ არაოშავს გიჟდები ამ უნივერსიტეტზე ისეთი სულები ტრიალებენ, ისეთი გონები ტრიალებენ, აი ვერაფერი ვერ გადაწონის მას. ზუია ცეცხლაძის ბაბუა ჰელსინკის კავშირის წევრი იყო. სახელიც დამოუკიდებელ საქართველოში დაბადებულს ზუიად გამსახურდია საპატივცემულოდ დაარქვეს. კუპი მყავდა უბრალოდ და მშობლებისას დამეგობრდა და მამა ჩემს ქონდა გადაწყვეტი რომ ერთ ზუიად უნდა ექნება და მეორეს მერაბი და აი ესე დაჟდა რომ ზუიადი ვერ მედავს. მე გაიგეთ. მოიცა, აიჭერე. ზუიადი ქუჩაშია, საქართველოს სამსახურში. ოღონ მარტო არა. ბათუმიდან ჩამოაკითხა ბავშვობის მეგობარმა, ლუკა ნაცუშულმა. ლუკაც წინახაზია. მან თავი ჯერ კიდევ წლების წინ დაგომახსოვრა, როდესაც მე-7 კლასელმა სკოლის საკლასო ოთახში რუსეთის დროშა ჩამოხია. ბალუ თავი ბარგე და რო გამოდიოდი სახლთან, ლიფში რო შევედი, დედა გამოვიდა, გამომიღო კარი და აი ძალიან აკაზმული ვიყავი აპარატურა რაღაცეები მოხდა და სად მიდიხარო და მომა ყვეც მაგას თან მიდივარ თქო და ფიქრობ მიხვდა მაინც სადაც მიდიოდი, მაგრამ არ თქო არაფერი. ზოგადად მიძახი ყოველთვის რომ თავარი და ყველაზე ღირებული რაც შემო ოჯახმა გაგმოცა, ეს არის თავისუფლება ყველანაირი რა და თავისუფლად და დამოუკიდებლად ყოველთვის გადაწყვეტილებების მიღება და ასე შემდეგ რა. კინაწელს რო გამოვიპარე мамука вот дамирека, ну арт чхуби, арт арафер ицян, როგორი ცვარდა ицян, რომ ანუ ხო, აზრი არა, გასხარარი არ გავაკეთე ფიზიკურად და ერთ რამე მიხარო, მამიო აქციაზე რომ აქ პოლიციელებიო ვისგანანო, ფორმიანი ვინც არიანო, ყოველას არ უნდა მაქ დომა და იწოდეო და ფილად იყავი მოუხდინი თავს, რა ყოფილი პოლიციელია. ზუიადი და ლუკა ჯერ კიდევ ორივე სკოლის მოსწავლეები იყვნენ, როდესაც ახალგაზრდული მოძრაობა დაფიონი დააფუძნეს. თავდაპირველად ამ მოძრაობის მიზანი ახალგაზრდებში ეროვნული ცნობიერების ამაღლება იყო. ახლა ყველაფერი შეიცვალა. სკოლებიდან ქუჩებში გამოვიდნენ და მას შემდეგ დგანან იქ, სადაც საქართველოს ჭირდება. ნაღდად მირჩევნია, რამდენიმე დღე სადაც კაპეზაში ვიჯდე, ვიდრე მთელი ქვეყანა რაღაც აღმოჩნდეს გამოვო კომარეობაში. აი შეფიცულთა რაზმი ვარ 21 საუკუნის ესე რომ ვთქვათ, უკან დასახევი გზა არ გვაქვს, უბრალოდ ვიბრძვით, ცოდნით, კალმით, სიმართლეთ. მეტი არ გჭირდება ჩვენ, ამითაც შეინიათ საკმარისად. ქუჩებში ყველგან პროტესტია. ის რომ ამ ქვეყანაში რაღაც ხდება, ამ ქალაქის ყველა კუთხე კუნძულში იქცნობა. ასე აქცია ერთმა აქტივისტმა, ერთი წარწერა მეტროში საპროტესტო ტრანსპორტში. ზამთრობა საქართველოს! ზამთრობა საქართველოს!
რუსთაველის გამზირზე, სკოლის მოსწავლეც და სტუდენტიც, თბილისელიც და ბათუმელიც, ყველა საქართველოს სამსახურში დადის. ეს კიდევ უფრო სხვა პროტესტია, სხვათაობის პროტესტი. წინა ხაზზე ის ხალხი დგას, ვინც საბჭოთა რეპრესიები მხოლოდ ისტორიის წიგნებიდან იცის, რაც უკვე წარსული ეგონა რუსული ყაიდის მართვა, თანამედროვე საქართველოში გამოცხადდა. ამ ერთ კადრში თითქოს ჩანს ჩატეხილი ხიდი თაობებს შორის. რუსული კანონის მოწინააღმდეგე ახალგაზრდებს ფანჯრიდან მათი თანატოლიეს ამოდა. ბებია გვერდით კი უხამსი ჟესტით ამკობს. ასეთ ამბავს იშვიათად ნახავთ. ქუჩაში დგომა ისტორიის სწორ მხარეს დგომას ნიშნავს. ამიტომ გააკეთა სტუდენტების გვერდით ყოფნის არჩევანი. მზია ქალთარმა. რამდენი წლის ხართ? 69. რატო ხართ? უწყვეტი პროტესტით მათ სისტემა დაყარეს, მაგრამ თავად არ იგლებიან. პროტესტის შემდეგ სახლში მიმავალ ახალთაობას მადლობას ის ხალხი უხდის, რომელიც ფიქრობს, რომ აქციებით ისინი ეროვნულ საქმეს აკეთებენ. ქუჩაში გადაკეტილ გზებზე გაჩერებული მანქანებიდან გადმოსული მძღოლები მათთან ერთად სკანდირებენ და კორპუსების აივნებიდან საქართველოს დროშებსაც მათი სოლიდარობის ნიშნად განიხილავენ. ამ პროტესტმა წლები წაშალა, წლები, რომელიც თაობებს შორის ხშირად გაუცხოების მიზეზი. აქ თითქოს ყველა ერთმანეთის თანატოლია, აქ ყველა ერთმანეთის თანამოაზრია, აქ მთავარი იდეა. იდეა უკეთესი საქართველოსთვის. ამ იდეით მოხდა აქციაზე სამედიცინო ექტანი, კაპიტანი ქალთანი. გამარჯობა. როგორ ძანდებით ქალუტანო მზია? სამი შვილის დედა ქუჩაში სხვისი შვილების დასაცავად დადის. აქ ყველა ერთად ოჯახად იქცა. ომგამოვლილი სამხედრო მედისთვის, რომელმაც რუსის ჯარის ისასტიკე საკუთარ თავზე განიცადა, არც ის პოლიცია საშიში და არც ის სპეცრაზმელები, რომელთა იგდგომის მთავარი მიზანიც ახლა ამ ხალხის დაშინება. რა მეშინია. პოლიციელი მე გავაგდე იქიდან. ბიჭებს უნდა ჩასვლა და მე ვუთხარი ახალგაზრდებო სტუდენტებო თქვენ არ ჩახვიდეთ. იმიტომ რომ თქვენ დაგიჭერენ ესენ და მე აბაერთე და გაბედონ ჩამედე. თქვენ რასად გახართ? აქ ვის ყარაულობთ? ა? კობახიძეს და ივანიშვილს. არქიტექტორი ძმები ქუჩაში დგომით ახლა სხვა საქართველოს აშენებენ. ისეც როგორიც მერაბ კოსტავას 1999 წლის 9 აპრილს წარმოადგენდა, როდესაც რუსული ტანკების პირისპირ მისი ხალხის თავდადებით ამაყი ქართველ ერს მიმართავდა. ქართველებს გაგვაჩნია რაღაც ცეცხლი, გულში რომელიც შეუჩერებელია და ამაში დამერწმუნეთ ვერ გაგვაჩერებს. ჩვენ ცეცხლი გვიღვნის გულში და ეს არის ჩვენი ნამოძრავებელი ძალა სასტარტო. არქიტექტორი ძმების ლაშოსა და დემეტრეს ქუჩაში დგომა მათი გააზრებული არჩევანი. ეს ის თაობაა, რომელსაც ხელისუფლება წლებში ჩატარგული პროპაგანდით თავგზას დემარკოს. იმიტომ რომ მათ იციან, მთავარი სახელმწიფოში ხალხია. ყოველთვის ნებისმიერი პლუს ერთი ადამიანი ძალიან დადებით მუხს გვაძლევს მე, ჩემ ძმას და ჩვენ გვერდით ყოფ ნებისმიერ ქართველს, იმიტომ რომ ერთმანეს ამგზით ვაგებინებთ, რომ ქართველების ძალა და ადამიანების ძალა ერთობაში არის. რა თქმა უნდა, ხალხის ძალას დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან ამ ქვეყანას ხალხი მართავს. ისე ისევ ჩვენ ცხოვრობთ და ხალხის გარდა არავინ არის. ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ ძალა ერთობაშია და ერთად მოვდგეთ, ერთ მუშტად უნდა შევიკრათ. რა თქმა უნდა, ერთი ყველასთვის და რა თქმა უნდა, ყველა ერთისთვის. ამ თაობაში, ვინც ახლა რუსული ყაიდის მართველის თანამოაზრედ რჩება და მისი შემოჩეჩებული რუსული კანონის გამო მდუმარების აღქმა დადებულივით არაფერს იმჩნევს, დიდ სირცხულად ითვლება. ან მარტივად, ახლა უკვე ტეხავს, არ იდგე იქ, სადაც საქართველოა. გამარჯობათ. გამარჯობათ. არა დაკავებას. რუსული ყაიდის
მართველი ხალხი მილანსა და დუსელდორფში ცხოვრების დიდი სტაჟით ქუჩაში თავებს ითვლის. ყოველდღე აღწერენ რამდენით მეტია ნაკლები კაცი სკანდირებს არა რუსულგანოს. ვინც რუსული ყაიდის პოლიტიკური ლიდერებისათვის ანგარიშის ჩასაბარებლად რუსთაველზე თავებს ითვლის, ახლა გვირილებით უნდა დააჯილდოს. Протестის თაობას, რომელთა რაოდენობაც ხელისუფლებამ ვერაფრით დათვალა, სჯერა რომ გენერალური რეპეტიციის გავლა გვირილის ფურცლების თვაში პოლიციისთვის ცუდი არ იქნება. ჩვენ არც დაკავების გვეშინია, არც ძალადობის არ გვეშინია, ჩვენის თაობა ვართ, ვინც ამ კანონს უკან გაიწევს. და ჩვენ წამოვიღეთ იმისთვის, რომ სიმბოლო ყოფილიყო ერთგვარი მშვიდობის, რომ არა უკანონო დაკავებას, ძალადობას. აცოლოდებოდი პირველად თქვენ ტელევიზიის საშუალებით ნახეთ. სიტყვით გამოვიდა ხო ფაქტიურად. მე რეალური ვიდეოებიც ნახეთ და აცოლოდებოდი. ეზოში თანატოლებთან ერთად სათამაშოდ გასული მეხუთე კლასელი აგუნა აქციაზე მამამ შემთხვევით დაინახა. ეგონა რომ შვილი იქვე უბანში იყო, როდესაც ტელევიზიით პროტესტის ტრანსლაციას უყურებდა და მოულოდნელად ტევ პირველის ოპერატორის კადრში აგუნა დაინახა. აქციის ყველაზე ახალგაზრდა მონაწილე ყვებოდა, რატომ შეუერთდა პროტესტს. ხუდადოვის ქუჩიდან რუსთაველის გამზირამდე გრძელ გზას მეხუთე კლასელი აგუნა თითქმის ყოველდღე გადის. მარტივი პროცესია, მიდივარ თავისუფლების ხან სკოლკარდი არ მაქვს. რადგან პროტესტის ეპიცენტრამდე გზა შორია, ფეხით დიდი დრო სჭირდება. ხშირად მეტროს ირჩევს. იქ ყოველთვის ნახავს ადამიანს, ვინც მგზავრობაზე უარს არეუბნება. რუსთაველზე რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლის ისტორიები დედისგან იცის. ნინო სკოლის მოსწავლე იყო, როდესაც პირველად 9 აპრილს მიტინგზე აღმოჩნდა. ზუსტად 45 წუთით ადრე ჩვენი სკოლის დირექტორი პატრონ უზარეჟავა მობძანდა და თქვა, რომ ძალიან დაძაბული სიტუაციაო და მეხუთე სკოლელები ვინც ახართო წამოსულებიო, ჩაჯექითო ჩემოქანაში და წამიწამ გამოგვასწრებინა. ხო გიორგი ჩერქეზიშვილი იყო ჩემი სკოლელი. არ წამოვიდა, წამოდი გიორგი, რა რაღაცა გული არ მეურებამდი რაღაცა და რა ვქნაო, ქართული გამონა თქვა მეაო, სასაც ვიწრუა იქაცის თუ ჩემი სისხლი საჭირო იქა ჩემი და გაცავ ჩემი ცნობებს. ჩემი დამოუკიდებლობისთვის, ჩემი საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ალალი ყოსო. მეხუთე კლასელ აგუნას აქ უკვე ყველა იცნობს. ის ამ პროტესტის ნაწილად იქცა. ცდილობს აქციის მონაწილეებს უფრო მეტი ამბავი მოაყოლოს პროტესტზე, გეგმებზე. ბიჭი ერთი და იგივე ქურთუკით ყველა მსროლობას წინ მიუყვება. სანამ ბებია ჩემი გარდაიცვლებოდა, რომელმაც გამზარდა და ეკურთკა არასოდეს არ გაიხატო, თუ რამე საშიშროებაში მიდიხარო და ისეთი დალოცილი არისო, შენ არანაირი შარში არ გაეხვევიო. ეგეთი რაღაცების ამჯერ ამდიდას, მაგრამ რატომღაც მივეჩვია უკვე. დილით სკოლა, შემდეგ მეცადინეობა და შემდეგ უკვე აქცია. პირველად გაიპარა. ახლა უკვე რუსთაველზე დედა აცილებს. არა, იყოს მარტო წავალს. აქციაზე წასული ტელეფონს სახლში დავაქვს. მე ტელეფონს არ დავატარებ, ანუ რომც გამიფუჭდეს მე ახალი არ მექნებოდა. მიჭონია ისე სახლში მედოს. დედა შვილს ელოდება, მამა მაინც მოყვება. 11 წლის აგუნა ბევრს ბევრად უფრო დიდი ხდება. მაგრამ ის მხოლოდ მეხუთე კლასშია. არა, შორიდან ვაქცევ ყურადღება. აი დამოუკიდებლად ურჩევნია მაინც. ანუ ჯერ თვითონ მოდის ხოლმე და მერე მოხვები? კი, ჩუმად მოყვები ხოლმე. აგუნა რუსული კანონის წინააღმდეგ აქციის ყველაზე პატარა მონაწილეა. იქ მისი თანატოლებიც დგანა. ლუკა ჩიქოვანი მე-6 კლასელია. 55-15 სკოლის მოსწავლე აგუნასთან ერთად ევროკავშირის და საქართველოს დროშებით მთელი თბილისი გამოჩენილიაოს. დღე ჩემთვის არის ყველაზე ისტორიული დღე, იმიტომ რომ საქართველო ირჩევს ევროპას და არა რუსეთს. იმიტომ რომ საქართველოს არ უნდა რუსეთი, იმიტომ რომ საქართველოს ჭირდება თავისუფალი და დემოკრატიული მომავალი. ლუკა აქციაზე დედასთან ერთად დგას.
მათეა მზარეულია. Ოჯახს ოკუპირებული აფხაზეთიდან რუსეთში ცხოვრება მოუწია. ამიტომ ყველაზე კარგად იციან ახლა აქ დგომით, რა საშინელ ძალას ებრძვიან ჩვენს ქვეყანაში. ლუკას მუსიკა უყვარს. გიტარის ფულს აგროვებდა, მაგრამ როდესაც პროტესტმა იფეთქა, ყულაბაში მოქუჩებული რამდენიმე ლარით დროშა იყიდა და მიტინგზე დადგა. თეთრი და შავი როგორ შეიძლება არ ჩანდეს? მადლობა რომ არსებობთ კიდევ. მე არ ვიცი მე რა გვეშველება რომ დახურავენ ყველაფერს, როგორც პუტინმა გააკეთა, აი ასე. მე სიმართლეც კი არ გვეცოდინება. რუსთაველის გამზირზე სკოლის მოსწავლეც და სტუდენტიც, თბილისელიც და ბათუმელიც, ყველა საქართველოს სამსახურში დავის. ეს კიდევ უფრო სხვა პროტესტია, სხვა თაობის პროტესტი. წინა ხაზზე ის ხალხი დგას, ვინც საბჭოთა რეპრესიები მხოლოდ ისტორიის წიგნებიდან იცის. რაც უკვე წარსული ეგონა რუსული ყაიდის მართველმა, თანამედროვე საქართველოში გაუწოცხლა. ოცდაერთ წლის თათიას ყველაფერი ესმის, რაც ახლა მისი სამშობლოს მთავარ გამზირზე ხდება. წლები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონ ევროპაში გაატარა და უკან დაბრუნებულს რუსული კანონის წინააღმდეგ ბრძოლა უწევს. სათქმელს ახლა ამ კამერის საშუალებით ამბობს. გულით სათქმელს, რაც უნდა რომ ყველამ გაიგონოს. პოლიცია ქუჩა-ქუჩა დაზდევს და თან ემუქრება ჯარიმებით და ადმინისტრაციული პატიმრობებით. მუქარამ ისინი ვერ გატეხა. მათთვის მიჩენილი პოლიციელებისათვის საპასუხოდ ამერიკული მიხაგები მიაქვთ. იმ პოლიციელებისთვის, რომლებსაც ჯერათ რომ ხვალ, მათ გვერდით გარუსების წინააღმდეგ დადგებიან.